აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრად დავით ბალაძე დაინიშნა. ახალი მინისტრის დანიშვნის ბრძანება 18 მარტს დაიწერა აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თქმით, დავით ბალაძეზე არჩევანი მისი პროფესიონალიზმისა და კომპეტენტურობის გამო შეჩერდა. არჩილ ხაბაძის განცხადებით, იგი სამინისტროს მუშაობის სპეციფიკას კარგად იცნობს. მაცნე დღეს დილიდან ცდილობდა დავით ბალაძესთან დაკავშირებას და სატელევიზიო კომენტარის მოპოვებას, თუმცა ახლა დანიშნულმა მინისტრმა პირველივე სამუშაო დღეს ჟურნალისტებთან ურთიერთობას თავი აარიდა. ამის მიზეზად უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა გადატვირთული სამუშაო გრაფიკი დაასახელა. დავით ბალაძე ბოლო ორი კვირის განმავლობაში ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოვალეობას ასრულებდა, იგი პროფესიით ეკონომისტია. გამართული რომ არ მოახერხონ რომ მიიყვანონ. რაც შეეხება დავით ბალაძეს, ის იყო მოადგილე, პირველი მოადგილე, ასრულებდა მოვალეობის შემსრულებელს, ასრულებდა მოვალეობას მინისტრის გიორგი სარყოფნაში. შესაბამისად, ის დავაწინაურეთ, ასე ვთქვათ, და ამ თანამდებობაზე, ახლა მინისტრის თანამდებობაზე თანამდებობა დაიკავა.